2020 წელს საქართველოში უძრავი ქონების გაქირავების ფასი მნიშვნელოვნად შემცირდა. ყველაზე დიდი ვარდნა ეგრეთ წოდებული ლოკდაუნების პერიოდში დაფიქსირდა. კერძოდ, პანდემიის პირველი ლოკდაუნის დროს 2020 წლის აპრილ-მაისის პერიოდში იჯარის ფასმა საშუალოდ თვიურად 6.6%-ით იკლოკლება. კიდევ უფრო მასშტაბური იყო მეორე ლოკდაუნის დროს, კერძოდ გასული წლის შემოდგომაზე 7%. თვეში ქირის ფასი კვადრატულზე საშუალოდ 6-7 დოლარის ფარგლებში იყო. 2021 წლის იანვარში კი 5.19 დოლარამდე შემცირდა. რაც შეეხება უძრავი ქონების გასაყიდ ფასებს, ამ თვალსაზრისით პანდემიურ წელს თბილისის თითქმის არც ერთ უბანში ფასი არ შემცირებულა. სტუმართან ერთად გავაგრძელებთ უძრავი ქონების ბაზრის ტენდენციებზე საუბარს. გიორგი პაპავა, ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმები, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. თქვენ გამოაქვეყნეთ მორიგი მიმოხილვა მასშტაბური ამჯერად უძრავი ქონების ბაზრის. რა ტენდენციებია ძირითადად ჩვენ რაც აღნიშნეთ გამოვიტანეთ სათაურშივე იყო ის რომ ქირის ფასი მნიშვნელოვნად შემცირდა მაშინ როცა გასაყიდი ფასის მიმართულებით ეს ტენდენცია არ იყო. თქვენთვის რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი რამას განსაკუთრებულად დაგაინტერესებთ? დიახ, ოთხნაწილად შეგვიძლია ასე ვთქვათ შევაჯამოთ ჩვენი კვლევა. პირველ რიგში გასაყიდ ფასებზე როგორც აღნიშნეთ საშუალო ფასი მომატებულია, თუმცა ინდექსი რომელიც უყურებს კონკრეტული ტიპიური სახლის ფასის დინამიკას დროთა განმავლობაში ის ცირედით შემცირებულია, ანუ თუ მაყურებელს საინტერესებს მისი ფასი და მისი სახლის ფასი დაახლოებით როგორ შეიცვალა, საშუალოდ პასუხი არის რომ დაახლოებით 2% დაიკლო 2020 წლის განმავლობაში. რაც შეეხება ქირას, აქ 2020 წლის განმავლობაში კლება გქონდა ქირის ინდექსში, რომელიც დიდწილად გაგრძელდა პირველი სამი თვის განმავლობაში 2021 წელსაც. რაც შეეხება მეორე მხარეს ბაზრის ასე ვთქვათ მიწოდების ნაწილს, აქ გვაქვს მნიშვნელოვანი ვარდნა, თითქმის განახევრებულია ის ფართობი, რომელიც 2020 წელს ბაზარს მიეწოდა 2019 წელთან შედარებით. და ბოლოს COVID პანდემია ასე ვთქვათ და 2020 წელი აისახა ტრანზაქციების რაოდენობაზე, რომელიც ასევე მნიშვნელოვნად შემცირებულია. კერძოდ 163000 ტრანზაქციის ნაცვლად, რომელიც 2019 წელს განხორციელდა, 2020 წელს ეს ნიშნული 115000-მდე იყო დაკლებული. მთელი საქართველოს მასშტაბით არის ეს რიცხვები და ასევე მნიშვნელოვანი კლება იყო თბილისშიც, სადაც დაახლოებით 78000 ტრანზაქციიდან 53000-მდე ჩამოვიდა ეს მაჩვენებელი. აქვე დავაზუსტებ, რომ როდესაც ჩვენ აქამდე საუბრობდით საშუალო ფასზე, ან ინდექსზე, ყოველთვის გულისხმობდით დოლარში გამოხატულ ინდექსსაც და ფასსაც, რომ მაყურებელი შეცდომაში არ შევიდეთ. გასაგებია. რითი იყო განპირობებული, ვთქვათ, იყო გარკვეული მოლოდინები პანდემიის დაწყების დროს, რომ ვთქვათ, ბაზარზე შეიძლებოდა დამდგარიყო კონკრეტული შედეგი. იყო მოლოდინი, რომ დეველოპერული სექტორი მნიშვნელოვნად დაზარალდებოდა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის შიშები და პროგნოზები, რაც თავიდანვე არსებობდა, გამართლდა, ნაწილობრივ გამართლდა, ფაქტობრივად ვერ გამართლდა, რაც საბოლოოდ გვაჩვენა იმ ანალიზმა, რაც თქვენ მოამზადეთ? დიახ, პრინციპში შუალედური პოზიცია ნაწილობრივ გამართლდა, არის ალბათ უფრო ადეკვატური. ჩვენ ხედავთ, რომ ფასის ნაწილში ის მოლოდინები, რაც არსებობდა, არ გამართლდა, თუმცა გამართლდა ბაზარზე სიტუაცია იმ კუთხით, რომ მნიშვნელოვნად შემცირდა ტრანზაქციების რაოდენობა. და როგორც ჩანს, როგორც გამყიდველები, ასევე მყიდველები უძრავი ქონების ბაზარზე გარკვეულწილად ელოდებიან იმ გაურკვევლობის შემცირებას, რომელიც 2020 წელს და ნაწილობრივ წლევანდელ წელსაც საქართველოს ეკონომიკაში არსებობს და შემდეგ უფრო პროგნოზირებად გარემოში ფიქრობენ გადაწყვეტილებების მიღებას. და რომ გავაგრძელოთ თავად ბინების გაქირავების და გაყიდვის მაჩვენებლებზე საუბარი, გაქირავების ფასის კლების ძირითადი მიზეზი იყო სავარაუდოდ ის, რომ ბინების დიდი ნაწილი, ვთქვათ, ტურისტული მიზნით ქირავდებოდა და ესეც აისახა. ამაზე თუ არის სხვა ფაქტორებიც, რაც მოქმედებს? დიახ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, ასე ვთქვათ, ნამდვილად იყო უცხოური საერთაშორისო ტურისტების ნაკადების თითქმის ნულზე დასვლა ბოლო 9 თვის განმავლობაში 2020 წელს და ბუნებრივია, რომ ამან მნიშვნელოვანი გავლენა იქონია ქირის ფასზე. თუმცა ლოკდაუნების პერიოდში ასევე შეზღუდული იყო ქვეყნის შიგნით მობილობა და მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ვთქვათ, სტუდენტები
თბილისის გან მოშორები ცხოვრობლები შეიძლება აღარ ჩამოდიან თბილისში და ისინი თქვა დამცირებენ საკუთარ მოთხოვნას უძრავ ქონებაზე. ზოგადად ეკონომიკური აქტივობის შენელება ბუნებრივია და მობილობის შემცირება ბუნებრივია რომ გადაითარგმნება ქირაზე მოთხოვნის შემცირებაზე და ეს მაჩვენებელი ბუნებრივია რომ შედეგსაც გვაძლევს ასე თქო. და რა შეიძლება გაყიდვებს ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია მიმართულებით 2020 წელს რეალურად მთავრობა მოამოქმედა სესხის იპოთეკური სესხის სუბსიდირების პროგრამა, რასაც თავად დეველოპერები ძალიან ისე დადებითად შეხვდნენ და მიიჩნევენ, რომ ამან გადაარჩინა დეველოპერული სექტორი იქიდან გამომდინარე, რომ წაახალისა გაყიდვები. თქვენ რამდენად მიიჩნევთ აი ამ მონაცემებზე დაყრდნობით, რაც ხელთ გვაქვს, რომ ამის გარეშე გაუჭირდებოდა სექტორს გადარჩენა? დიახ, ბუნებრივია რომ თვითონ ბიზნესის გადმოსახედიდან მათ გარკვეული ხეირი ნახეს ამ სუბსიდირების პროგრამით და შეძლეს თავიანთი ეკონომიკური აქტივობის გარკვეულ დონეზე შენარჩუნება, თუმცა ჩემი შეფასებით ეს ინსტრუმენტი ძირითადად შედეგს გამოიღებს იმ კუთხით, რომ გადავადდება ბაზარზე ის კორექტირება, რომელიც უნდა მომხდარიყო 2020 წელს და შესაძლებელია 2021 წელს უფრო მეტ ცვლილებებს ველოდოთ ამ ბაზარზე, ანუ ამ ფასის მიმართულებით. დიახ, ანუ ჩვენ ხედავთ რომ ძირითადად ტრანზაქციების რაოდენობის შემცირებაზე გადავიდა ასე ვთქვათ ბაზრის კორექცია, თუმცა შესაძლებელია ეს უკვე მომავალ პერიოდში აისახოს ასევე ფასებზე. თუმცა აქ ორი ფაქტორი არის გასათვალისწინებელი: დეველოპერობის გარდა უძრავ ქონებას ბაზარზე ასე ვთქვათ მეორად უძრავ ქონებას აწყვის მოსახლეობაც და საბოლოო ჯამში ის ტრანზაქციების რაოდენობის კლება, რასაც ხედავთ, ნიშნავს რომ გარკვეულწილად დროში გადავადდება ხდება ბაზარზე უძრავი ქონების მიწოდების, რაც ბუნებრივია ფასზე აღმავალი მიმართულებით მოქმედებს, როდესაც მიწოდება შემცირებულია. მიწოდება არა მარტო მომხმარებლების, ანუ ინდივიდუალური პირების, არამედ როგორც მოგახსენეთ, თვითონ დეველოპერების მხრიდანაც თითქმის განახევრებულია ექსპლუატაციაში მიღებული ფართების ჯამური ფართობი, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების. ანუ მიწოდებაც მცირდება მოთხოვნასთან ერთად. დიახ, და ეს განაპირობებს უბრალოდ იმას, რომ ფასების მნიშვნელოვანი კორექტირება ჯერჯერობით ამ ბაზარზე არ ფიქსირდება. თუმცა რა გამორიცხავს იმას, რომ თუკი მოთხოვნა დაბალ დონეზე შენარჩუნდება, თავად დეველოპერებიც მიწოდებას შეინარჩუნებენ დაბალ დონეზე იმისთვის, რომ ფასების შემცირება არ მოუხდეთ. თუ ეს გამორიცხულია გრძელვადიან პერიოდში? დიახ, ანუ აქ უნდა გავმიჩნიოთ დეველოპერების ნაწილი, რომლებსაც უკვე წამოწყებული აქვთ პროექტები, შეიძლება ისინი დროში გადაავადონ, მაგრამ სავარაუდოდ მათზე უარს არ იტყვიან, ანუ რაღაც მომენტში მიწოდება წესით უნდა აღდგეს და ამ მომენტისათვის სწორედ მოსალოდნელია, რომ ფასების გარკვეული კორექტირება და აღმასრულებლის მიმართულებით იქნება. თუმცა აქაც მნიშვნელოვანია გამომიჩნოთ, ანუ თბილისი საკმაოდ ასე ვთქვათ ჭრელი უძრავი ქონებით გამოირჩევა, ხო? მაგალითად ჩვენივე ანალიზში გამოჩნდა, რომ ვთქვათ წნეთში, დაბახმელაში, წავკიში, ანუ ისეთ ადგილებში, სადაც პანდემიის დროს მოსახლეობამ შესაძლებელია გადასვლა, გადაწყვიტა, იქ საკმაოდ პოზიტიური დინამიკაა, როგორც გასაყიდი, ასევე გასაქირავებელი ფასების. არის უბნები, სადაც უფრო მეტად დამოკიდებული იყო გაყიდვები და გაქირავება ტურისტებზე და შესაბამისად იქ უფრო დიდი ხანი დაჭირდება ბაზარს ასე ვთქვათ კორექტირებს. ამიტომ გარკვეული გადაჯგუფება მოხდება ამ ბაზარზე და როდესაც სუბსიდირების პროგრამაზე საუბრობთ, სწორედ სუბსიდირების პროგრამა და მსგავსი ჩარევები ბაზრის ფუნქციონირებაში უშლის ხელს ამ გადაჯგუფების დროში ეფექტურად განხორციელებას და რაც შეიძლება მალე მისვლას იმ ახალ რეალობამდე, როდესაც სექტორი უფრო მდგრადია, უფრო პროგნოზირებადია და უფრო ადვილად შეუძლიათ მომავალი ნაკადების განსაზღვრა. და სხვა მოლოდინებზეც რო ვისაუბროთ, გარდა ფასის კორექტირების მოლოდინისა, რომელიც სავარაუდოდ მიმდინარე და მომავალ წელს უნდა ვიხილოთ, რა როგორია მოლოდინი ამ სექტორის განვითარების, როგორც გაქირავების ნაწილში, ისე გაყიდვების მიმართულებით? დიახ, მოლოდინზე ამ კონკრეტული პროექტის ფარგლებში ჩვენ არ შეგვიხედია, თუმცა ISET-ის კვლევითი ინსტიტუტი ასევე უყურებს ბიზნესის განწყობის ინდექსს, რომელიც 2021 წლის პირველ და მეორე კვარტალში დადებით ნიშნულზეა, მართალია სულ მცირედით, მაგრამ დადებით ნიშნულზეა ასული ეს წელი და თუ ამ კუთხით ეს მოლოდინები შენარჩუნდა და პოზიტიური გარემო განვითარდა ქვეყანაში, ეკონომიკამ გარკვეულწილად აღდგენა დაიწყო, მაშინ
უნდა ველოდოთ უფრო პოზიტიურ განვითარებებს უძრავი ქონების ბაზარსაც, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მჭიდროდ მიბმულია ზოგადად ეკონომიკურ მაჩვენებლებთან ქვეყანაში. ცხადია და ჩვენი საუბრის ბოლოს შევეხოთ კომერციულ ფართებსაც, რადგან ეს ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება თქვენს კვლევაში. პრინციპში COVID-19-ის პანდემია ალბათ არანაკლებ მნიშვნელოვნად დაისახა ამ მიმართულებაზე, იმის გამო, რომ ძალიან ბევრი მაღაზია გაჩერდა, ზოგმა საერთოდ შეწყვიტა ფუნქციონირება, ლოკდაუნების დროს გაჩნდა რიგიდა პირისპირებები იჯარის ფართების მფლობელებსა და მოიჯარეებს შორის. რა გამოავლინა თქვენმა ვთქვათ კვლევამ 2020 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით, როგორ შეიცვალა ბაზარზე რეალობა? დიახ, ქირის ფასი და ქირის ინდექსი ამ მიმართულებითაც შემცირებულია, ხოლო რაც შეეხება გაყიდვებს, იმდენად მცირე რაოდენობით ტრანზაქციები არის 2020 წელს განხორციელებული, რომ რაღაც ასე ვთქვათ მაღალი დარწმუნებით რაიმე დასკვნის გაკეთება შესაძლებელია. ანუ თითქმის არავის არ შეუსყიდია საკომერციული ფართი ამას გულისხმობთ? დიახ, ძალიან შემცირებულია, დიახ, ტრანზაქციები ამ მიმართულებით და ამიტომ რთული არის განზოგადება ასე ვთქვათ იმ შედეგების, რომელიც ჩვენ მივიღეთ. რაც შეეხება 2021 წლის პირველ თვეებს, აქ გარკვეულწილად მარტის თვეში თითქოს ხედავთ გარკვეულ გამოცოცხლებას, როგორც ქირის ნაწილში, ასევე გასაყიდი ფასის ნაწილში, თუმცა კიდევ ერთხელ ანუ ძალიან რთულია ამ ერთი თვის შედეგებზე დაახტნობით ასე ვთქვათ რაიმე გრძელვადიანი ან საშუალოვადიანი დასკვნის გაკეთება. გასაგები, ანუ საბოლოოდ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ რეალურად ყველა მიმართულება არ მეტნაკლებად აზარალა პანდემიამ, თუმცა არც ისეთი ტრაგიკული შედეგი არ დამდგარა, როგორცაც თავიდან ველოდით, როგორც მივხვდი, შეიძლება ასე ვთქვათ. დიახ, ტრაგიკული შედეგი ნამდვილად არ დამდგარა ამ სექტორისთვის, თუმცა ბუნებრივია, რომ სექტორის შიგნით იქნებიან მოთამაშეები, რომლებიც მეტად აზრალდნენ, იქნებიან ისინი, რომლებიც პირიქით შეიძლება საერთოდ რაღაც წინ წაიწიეს საკუთარი საქმე, მაგრამ ზოგადი შეფასება იმ კუთხით, რომ რაღაც ტრაგიკულ სიტუაციად დედა 2008 წლის შედარებთან რომ ხდებოდა შედარება, ანუ ბუნებრივია, რომ იმ მასშტაბის რაღაც კორექტირებები ბაზარზე არ მოხდარა. თუმცა კიდევ ხომ ინდა აღვნიშნო, რომ გაყიდვები მნიშვნელოვნად შემცირებულია, ტრანზაქციების კლება, ბრუნვა მნიშვნელოვნად დაცემულია ამ სექტორში კერძო სუბიექტების, ამიტომ ნეგატიური გავლენა ჰქონდა, თუმცა არა იმ მასშტაბით, როგორითაც ეს წარმოჩინებული იყო კრიზისის საწყის თვეებში. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ანალიზისთვის. გიორგი პაპავა, ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი გახლავთ ჩვენ სტუმარი, საუბრობდით უძრავი ქონების ბაზრის ტენდენციებზე, კვლევა გამოაქვეყნა სწორედ ISET-მა. ნელია თუ როგორ აისახა პანდემია 2020 წელს და 2021 წლის დასაწყისში უძრავი ქონების ბაზარზე, როგორც გაქირავების, ისე ბინების გაყიდვების და კომერციული ფართების თვალსაზრისით.